ბიზნეს მედია საქართველო. King David-ი წარმოგიდგენთ. არაჩვეულებრივი კადრი გადის ახლა ეთერში, სწორედ ამ ლოკაციიდან შემოგთავაზებთ დღევანდელ გადაცემას. მორიგი ნარატივი, წვიმიანი დღის მიუხედავად განწყობა მზიანი დამეთანხმებით და წარმატებაზე ორიენტირებული, რაც მთავარია. ამისთვის დილი დამჭირდება შესანიშნავი გარემო, ჩვენ ამით დღეს უზრუნველყოფილი ვართ ნამდვილად. ნახოთ გადაცემის ანონსი და ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად ბრუნდებით რამდენიმე წამში. ქალების ნარატივი განსხვავებული ფორმატით და განსხვავებული ლოკაციიდან. სტუმრების ბლოკში ქეთი ადეიშვილი, King David-ის მარკეტინგის და გაყიდვების დირექტორი, ნინი მარიამიძე, King David-ის მარკეტინგის სამსახურის უფროსი, ნინო სუხიშვილი, საქართველოს ნაციონალური ბალეტის სუხიშვილების დირექტორი და ბაიბა კლავავეცვანაგა, ლატვიური ფოლკლორული საცეკვაო ტურების ორგანიზატორი ნარატივით პარასკევის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლაღიძესთან ერთად. მაშა ასე თბილისის ერთ-ერთი გამორჩეული ვიტყოდი და თვალის მომჭრილი შენობა ექსპლუატაციაში უკვე შევიდა. King David-ი 2, 31 და 19 სართულიან შენობებს აერთიანებს, რომელსაც განსხვავებული ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელია დანიშნულება აქვს, თუმცა რამდენიმე სართულით ერთმანეთს უკავშირდება თურმე. ჩვენ ამის შესახებ ამომწურავ ინფორმაციას მივიღებთ. ახლა მეტი ვიზუალიზაციისა ვიტყოდი ასე და კომპლექსის კონცეფციის შესახებ უკვე ელინე ჩომახიძეს მოусმენთ, რომელიც შენობის ბოლო სართულზეა განთავსებული და ძალიან საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის უკვე მზადაა დარწმუნებული ვარ. დილამშვიდობის ელენე. დილამშვიდობის მეგობრებო, მივესალმები ჩვენს მაყურებელსაც. თქვენ როგორც ხედავთ ახლა კადრში მე ვიმყოფებით საქართველოში და თბილისში ალბათ ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო პანორამული ხედების მქონე ადგილას, ანუ საქართველოში პირველი ხუთვარსკვლავიანი კონდომინიუმის ტიპის საცხოვრებელ და ბიზნეს კომპლექსში King David-ში. თქვენ ახლა ხედავთ რომ ჩემ უკან არაჩვეულებრივი პანორამული ხედები იშლება. აღნიშნული კომპლექსი, ანუ King David-ის ბიზნეს და საცხოვრებელი ცენტრები უკვე ივნისის 27 რიცხვიდან შევიდა ექსპლუატაციაში. უფრო მეტი დეტალი თუ რას გულისხმობს აღნიშნული კომპლექსი და რა სივრცეებს აერთიანებს საკუთარ თავში, თქვენ შეგიძლია ნახოთ ჩვენ მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ერთმანეთთან დაკავშირებული და ამავდროულად დამოუკიდებელი მინის კოშკი ოსტატურად აერთიანებს სხვადასხვა დატვირთვის მქონე სივრცეებს. თუმცა ერთი რამ, რაც შენობაში შესვლისთანავე გადყვევებს და ხიბლავს ხედია. მოცემული პროექტის უპირატესობათაგან ყველაზე მეტად ღირებული სწორედ ის პანორამული ხედებია, რომლებიც ორივე შენობის ნებისმიერი სართულიდან იშლება. ცალკე აღნიშვნის ღირსია დახვეწილი ინტერიერის მქონე ლობი.
რომელიც შენობის მობინადრეების მაქსიმალურ კომფორტს უზრუნველყოფს და იდეალური ადგილია სტუმრების მისაღებადაც კი. მით უფრო თუ გავითვალისწინებთ, რომ სულ მალე ამ ზონაში მინიბარიც განთავსდება. King David-ში მაღალი ხარისხი თითოეულ დეტალში იგრძნობა. შენობა დგას კლდეზე, რომელსაც მშენებლობის დაწყებამდე ჩაუტარდა გეოლოგიური და გეოფიზიკური კვლევები. ამის შედეგად დაპროექტდა უკვე კონსტრუქცია, რომელსაც ყველა ეტაპზე უტარდებოდა შემოწმება ადგილობრივი და საერთაშორისო კომპანიების მიერ. შედეგად ნაგებობას 8 ბალამდე სეისმომედეგობა გააჩნია. ცალკე ხარისხის თემა შენობის ფასადი, რომელიც გერმანული კომპანია შუკოს მიერ იქნა დაპროექტებული გერმანიაში. შემდეგ გაიტესტა მათ ტექნიკურ ბაზაზე. შედეგად გაუძლო ყველაზე მაქსიმალურ დატვირთვებს, ანუ ნებისმიერ სტიქიურ უბედურებას უძლებს და აქაც საუკეთესო შეფასებები გვაქვს. საცხოვრებელი შენობაც და A-კლასის ბიზნეს ცენტრიც ექსპლუატაციაში 2017 წლის ივნისიდან შევიდა და გახსნიდან სულ რამდენიმე დღეში კომპლექსის საოფისე ნაწილში არაერთი კომპანია გადმოვიდა სამუშაოდ. ბიზნეს ცენტრში უკვე ფუნქციონირებს კეთილმოწყობილი კაფეტერიაც. ფიტნეს დარბაზი, საცურაო აუზი და სპა, ბავშვების განვითარების ცენტრი და სარეკრეაციო ზონები. ასევე წრიული რესტორანი 31 სართულზე. კომპლექს King David-ში ჩამოთვლილი კომფორტისა და განტვირთვის სივრცეები 2018 წლის ბოლომდე გამოჩნდება. კომპლექსი აღჭურვილია ცენტრალური გათბობა-გაგრილების, ცხელი წყლის ვენტილაციის სისტემებით. გარდა ამისა, გვაქვს უწყვეტი ალტერნატიული დენის წყარო, წყლის მომარაგებაც ხდება რეზერვუარიდან და მაცხოვრებლები და მოიჯარები ვერ იგრძნობენ დენის წასვლას, წყლის შეწყვეტას და ასე შემდეგ. გარდა ამისა, შენობა აღჭურვილია უახლესი ციფრული სახანძრო უსაფრთხოების სისტემით, დაშვების სისტემებით და საერთო ჯამში საკმაოდ კომფორტული და რაც თავარია ხარისხიანი პროდუქტის შექმნით. პირველი კონდომინიუმის ტიპის მრავალფუნქციური კომპლექსის King David-ის მშენებლობაში 70 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდო. შედეგად კი ქალაქმა მიიღო ულტრათანამედროვე კონცეფციის შენობები მომსახურების სრული სპექტრითა და ფუფუნების უმაღლესი სტანდარტების გათვალისწინებით. მრავალფუნქციური კომპლექსის უნიკალური ღირებულებებით ამათ შეგვიძლია ვთქვათ, კიდევ უფრო დეტალურად უნდა გავიაროთ ბუნებრივია, სწორედ ამისთვის ვართ აქ ცხადია და ისიც აღნიშნოთ, რომ კომპანია გრანდიოზული ვერ გახდება თუ არ ყავს კარგი მარკეტინგი. ამაშიც აბსოლუტურად მეთანხმებით დარწმუნებული ვარ. მაშ ასე, ქეთი ადეიშვილი King David-ის მარკეტინგის და გაყიდვების დირექტორი და ნინი მარიამიძე King David-ის მარკეტინგის სამსახურის უფროსი. მოგესალმებით. უღრმესი მადლობა პირველ რიგში დროის დათმობისთვის, სამუშაო გრაფიკი გაქვთ გადატვირთული, ამაშიც დარწმუნებული ვარ ცხადია. დავიწყოთ იქიდან, რომ King David-ი უკვე მეორედ აღნიშნავს საერთაშორისო წარმატებას. მე არ შემეძლო ამის გარეშე დამეწყო და გამეხსნა თქვენთან დიალოგი European Property Awards-ის ჯილდო, ხო? მოიპოვა უკვე და დასახელდა საუკეთესო მრავალფუნქციურ კომპლექსად საქართველოში. ფუნქციებს სანამ განვიხილავთ, რამდენად საამაყოა თქვენთვის გამარჯვებულ კომპანიაში მუშაობა საინტერესოა. ძალიან საამაყოა და ძალიან საამაყო იყო წინა წელს, როდესაც საერთოდ არ ველოდით, ანუ ოფისში გაისმა ზარი და შემოგთავაზა International Property Awards, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული დაჯილდოება უძრავი ქონების სფეროში და შემოგთავაზა მონაწილეობის მიღება. მიუხედავად იმისა, რომ პროექტი იყო მშენებლობის სტადიაზე, ესე ვთქვათ, გამოვამზადეთ პრეზენტაცია, გავაგზავნეთ და პირველი სასიამოვნო და საამაყო მომენტი იყო, როდესაც პრეზენტაცია ჩავიდა ლონდონში. დაგვირეკა, ანუ ისე ვთქვათ, საორგანიზაციო ხო, ჯგუფმა და გვითხრა, რომ არც კი ელოდნენ, რომ საქართველოში შესაძლებელი იყო ასეთი მასშტაბური პროექტი თუ არსებობდა, მაგრამ ინფორმაცია არ ქონდათ და რაღაცა ძალიან ბევრი კომპლიმენტი მივიღეთ ჯერ კიდევ მაშინ. და შემდეგ ანუ ამ დაჯილდოებაში მონაწილეობს 70 წევრი ყავს ჟიურის, რომელიც ამოწმებს პროექტებს და მათი გადაწყვეტილებით მივიღეთ 5 ვარსკვლავიანი შეფასება, ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე 5 ვარსკვლავიანი შეფასების კი მიცემა და დავსახელეთ როგორც საუკეთესო მრავალფუნქციური კომპლექსი
კომპლექსი საქართველოში. წელს უკვე მეორეჯერ მივიღეთ მონაწილეობა, უკვე ვიცით რომ გავიმარჯვეთ ნომინაციაში საუკეთესო მაღალსართულიანი საცხოვრებელი პროექტი საქართველოში, თუმცა ოფიციალური დაჯილდოება ლონდონში 26 ოქტომბერს გაიმართება და ჯილდოს სწორედ მაშინ წამოვიღებთ, ასე ვთქვათ, ლონდონიდან. ველოდებით ცხადია 26 ოქტომბერს და მოვიკითხავთ შედეგებს. რაც მინდა რომ აღვნიშნო, ანუ სხვათა შორის წინა წელს ჩვენ ძალიან დიდი პოპულარიზაცია გავუწიეთ ამ კონკურსს და პრინციპში გავაცანით საქართველოს ამ კონკურსის შესახებ ინფორმაცია მივაწოდეთ და წელს უკვე რამდენიმე პროექტმა მიიღო მონაწილეობა. ჩვენ საქართველოდან ჩვენ მხოლოდ გვიხარია, იმიტომ რომ ამ პროექტში მონაწილეობა და გამარჯვება ნიშნავს, რომ პროექტი აკმაყოფილებს საერთაშორისო დონეს, საერთაშორისო ხარისხს და გვიხარია, რომ საქართველოში უკვე ბევრი პროექტია, რომლისთვისაც ხარისხი მნიშვნელოვანია. ეს მომხმარებლისთვისაც კარგი და ქვეყნებრივია, თქვენი წარმატება და გამარჯვება და რაც უფრო მეტი კომპანია იქნება ასეთი წარმატებული და გამარჯვებული, ცხადია, კიდევ უფრო გაგვეხარდება. კომპლექსის დასრულების შემდეგ კიდევ მიიღებთ ალბათ სხვა კონკურსში მონაწილეობას და ამის შედეგებსაც მოვიკითხავთ. კეთი, ვფიქრობ, მაყურებელი დაინტერესებულია, რა ეტაპზეა სამუშაოები, სწორედ მახსენეთ კომპლექსის დასრულების თარიღი. 27 ივნის King David-ის კომპლექსი უკვე ოფიციალურად იქნა მიღებული ექსპლუატაციაში. ამ ეტაპზე უკვე ფუნქციონირებს A-კლასის ბიზნეს ცენტრი. მაცხოვრებლების ლობი დასრულებულია, მიმდინარეობს სადარბაზოების გარემონტება და უკვე ჩვენი მაცხოვრებლები აკეთებენ რემონტს თავიანთ ბინებში. შესაბამისად, 1 დეკემბრისთვის ჩვენ მაცხოვრებლებს ველოდებით უკვე King David-ში და გვიხარია, რომ ახალ წელს უკვე არაჩვეულებრივ სახლში შეხვდებიან. რადგან ასეთი ხედით ახალი წლის შეხვედრა და ძალიან ბევრი საჩუქარი და პოზიტივი King David-ში. გაყიდვების სტატისტიკა როგორია, კეთი და მიყიდულობს ბინას King David-ში? ამ ეტაპისთვის 58% გაყიდულია ბინების. ჩვენი მაცხოვრებლების აბსოლუტური უმრავლესობა, რიცხვებში თუ ვიტყვით, ეს არის 85% არიან ეროვნებით ქართველები. თუმცა მათი დიდი ნაწილი საქართველოს მოქალაქე არ არის. ქვეყნების მიხედვით თუ განვიხილავთ სტატისტიკას, ჩვენი მაცხოვრებლები, ანუ ესე ნაწილდებიან საქართველოს, ევროპის მაცხოვრებლები, ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეები, ასევე ყაზახეთის, რუსეთის, მექსიკისა და ირანის მოქალაქეები. ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია და მე საკმაოდ, ანუ იმიტომ რომ ჩვენ პასუხობთ საერთაშორისო სტანდარტებს, ანუ ადამიანები, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ, მიჩვეულები არიან კომფორტს, ცდილობენ რომ თბილისშიც მოძებნონ შესაბამისი კლასის, სტანდარტის და უკვე მარტივად პოულობენ, ეს არის სასიხარულო ბუნებრივია. მიუხედავად ჯერ კიდევ აქტიური სამუშაო რეჟიმისა, A-კლასის ბიზნეს ცენტრი ახსენა კეთი, დაიწყო უკვე მოქმედება, ხო? ნინი, როგორია კომპანიების მომართვიანობა? აგვისტოდან გაიხსნა ბიზნეს ცენტრი, ანუ ოპერირება დაიწყო, რადგან პირველი კომპანია, საკმაოდ მსხვილი, ანუ Samsung-ის ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში, ეს იყო პირველი კომპანია, რომელიც გადმოვიდა. ეხლა უკვე გადმოსული არის PricewaterhouseCoopers და ასევე Colliers-ი ემზადება გადმოსასვლელად, რადგან მათ საოფისე ფარჩი უკვე სრულდება სარემონტო სამუშაოები. შესაბამისად, სხვა კომპანიები ემზადებიან ეხლა უკვე სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. ამ ეტაპზე ბიზნეს ცენტრში მზად არის ლობი, რომელიც საკმაოდ საინტერესოდ გამოიყურება და ძალიან კარგი დიზაინია. გადავცემაყურებელს. კაფეტერია, რომელიც 10-დან 6 საათამდე სრული დატვირთვით მუშაობს და ასევე სასიამოვნო აღმოჩნდა, რომ ზოგადად კაფეტერია გათვლილი იყო მხოლოდ ბიზნეს ცენტრზე, მაგრამ აღმოჩნდა, რომ გარშემო, ესე ვთქვათ, ახლო ტერიტორიაზე ლანჩისთვის ყველაზე საუკეთესო ადგილი აღმოჩნდა King David-ის კაფეტერია და სხვა კომპანიებს მასპინძლობთ კი, ასე რომ ყოველთვის კარგი ღია, ყოველს ველოდებით. წესით, ანუ დეკემბრისთვის ბიზნეს ცენტრი უკვე სრულად უნდა დაიტვირთოს, რაც ასე ვთქვათ, სიახლე გვაქვს, ანუ აქამდე მხოლოდ ვაქირავდით ფართებს და ჩვენი პარტნიორი კომპანია არის Colliers International, რომელიც აქირავებდა. სექტემბრიდან დავიწყეთ უკვე ფართების გაყიდვა და შესაძლებელია, ესე ვთქვათ, მცირე საოფისე ფართების შეძენაც კი, რაც ასე ვთქვათ, ძალიან საინტერესო შეთავაზებაა კომპანიებისთვის. ანუ კომპანიებიდან დაინტერესება მომდინარეობს იქიდან, რომ რეალურად საქართველოში ძალიან მცირე არის A-კლასის ბიზნეს ცენტრების რაოდენობა, რომლებიც საერთაშორისო დონეს პასუხობენ და აქვე ძალიან ბევრ სასიხარულო ინფორმაციას ვაწვდით დღეს მაყურებელს, დარწმუნებული ვარ მაყურებელიც პოზიტიურად იწყებს საქმიან დღეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მიუხედავად იმისა, რომ პარასკევი მაინც დასვენებასთან ასოცირდება დამეთანხმებით, ალბათ მაინც საქმიანია. შაბათ-ყურას უკვე შეგვიძლია განტვირთვა. ახალ პროდუქტებზე გავამახვილოთ კეთი ყურადღება, რეზიდენტების ყიდვა როგორ ხდება უკვე ახლებურად. რეზიდენციების შეძენა King David-ში უკვე კიდევ უფრო გამარტივდა. ჩვენ ცოტა ხნის წინ დავაანონსეთ იპოთეკურის ხელმისაწვდომი იპოთეკურის სესხის პროდუქტი. 20 წლამდე ვადიანობის სესხით მომხმარებლებს შეუძლიათ 10%-იანი თანამონაწილეობით შეიძინონ ჩვენთან რეზიდენციები. ამასთან საინტერესო ის არის, რომ გარდა შემოსავლების ანალიზით შესაძლებელია ასევე მარტივი
შემოსავლების ანალიზს გულისხმობ პირადობის მოწმობის საფუძველზე, ასევე შესაძლებელია ცეცხლის გაცემა. მაგრამ ჩვენ უკვე 1 ოქტომბრიდან გვაქვს ძალიან კარგი პროდუქტი. მიუხედავად იმისა, რომ პროექტი დასრულებულია 1 დეკემბერს ველოდებით მაცხოვრებლებს, ჩვენ კიდევ თავაზობთ 20 თვიან 0%-იან შიდა განვადებას. ეს პროდუქტი პრინციპში ყოველთვის არსებობდა მოთხოვნა ამ პროდუქტზე. უბრალოდ ჩვენ დიდხანს ვფიქრობდით, რამდენად საინტერესო იქნება ბაზრისთვის ასეთი ფინანსური პროდუქტი და მოთხოვნა პრინციპში ყოველთვის იყო. უბრალოდ ჩვენ გვიხარია, რომ 1 ოქტომბრიდან ეს პროდუქტი ჩაუშვით და ესე იგი ჩვენ შეგვიძლია უკვე თამამად შევთავაზოთ ჩვენს მაცხოვრებლებს და მომხმარებლებს უკვე 20 თვიანი შიდა პოტენციურ მომხმარებელსაც რა თქმა უნდა ძალიან ახერებს ეს სიახლე. კარგი, დღეს გემოვნებიან ღონისძიებებზე მოგვიწევს საუბარი ჩვენს მომდევნო სტუმრებთან ერთად და აუცილებლად უნდა გითხოთ, როდის დაიწყებს ფუნქციონირებას, თუ არ ვწდები 1000 კვადრატული მეტრის ფართის ღონისძიებების დარბაზი და ასევე საკონფერენციო დარბაზი, რომელიც დიალოგის დაწყებამდე აღნიშნეთ და rooftop რესტორანი. ანუ მინდა აღვნიშნო, რომ King David-ის მშენებლობის პროცესი თავიდანვე იყო 2 ეტაპად დაყოფილი. ანუ პირველი ეტაპი იყო საცხოვრებელი ნაწილის დასრულება, ეს არის მაღალი კოშკი თავისი ლობით და სადარბაზოებით, დაბალი კოშკის ანუ ბიზნეს ცენტრის დასრულება თავისი ლობით. მეორე ეტაპს განეკუთვნება ძირითადი ინფრასტრუქტურის ნაწილები, მათ შორის არის საცურაო აუზი, ფიტნესი, სპა ცენტრი, ბაღი და რესტორნები, ღონისძიებების დარბაზი, რომელიც როგორც აღნიშნეთ 1000 კვადრატულ მეტრზე არის გაშლილი, 32 სართულზე კი ნამდვილად რესტორანი და საკონფერენციო დარბაზი. ყველაფერი ეს 2018 წლის დეკემბრამდე უნდა ესე ვთქვათ, დასრულდეს მისი დიზაინის შემუშავება და ფუნქციონირება. იქნებ ახალი წლის გატარება სწორედ იქ კი, მაგრამ საინტერესო ის აღმოჩნდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს სივრცეები დღეს უბრალოდ ასე ვთქვათ, მოწესრიგებული არის და არ არის გარემონტებული, მეორე კომპანიისთვის აღმოჩნდა საინტერესო ადგილად მასთი მნიშვნელოვანი ღონისძიებების ჩასატარებლად. ჩვენ უკვე უმასპინძლეთ Mercedes-ის Fashion Week-ის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ჩვენებას, ეს იყო დათუნა სულიკაშვილის ჩვენება. ჩვენთან ჩატარდა Samsung-ის, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი smartphone-ის პრეზენტაცია. Galaxy Note 8-ს. დიახ, და შემდეგ პარასკევს პირველად ჩვენი 32 სართული მასპინძლობს ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას, ძალიან მნიშვნელოვანი კომპანიის, შემდეგ კვირას პრინციპში მედიაში ეს ინფორმაცია უკვე გაჟღერდება და აი 32 სართული გვაქვს. დაველოდებით კომპანიის ჩვენ არ გვაქვს უფლება ახლა გავაჟღეროთ, მაგრამ შემდეგ კვირას ამაზე ესე ვთქვათ მთელი საზოგადოება გაიგებს ანონსის ექსკლუზივი მაინც მქონია. თქმა უნდა და პრინციპში ანუ იმის თქმა მინდა რომ მიუხედავად იმისა რომ თქვათ არ ფუნქციონირებს ამ ეტაპზე, სურვილი ბევრია, ბევრი კომპანია ინტერესდება და ასევე თქვათ ყველა კომპანიისთვის ღიაა ეს შეთავაზება. ეს ბუნებრივია, მეც დაინტერესებული ვარ სწორედ იმ ჩამონათვალით, რომელიც უკვე აღნიშნე და ველოდები ნებისმიერი პროექტის განხორციელებას და დასრულებას თქვენს კომპანიაში, თქვენთვის როგორც მარკეტინგის სამსახურისთვის. სრულად ახალი ცხოვრების სტანდარტის დანერგვის ინიციატორ კომპანიაში დავარქმევდი ასე მუშაობისას. რა არის მთავარი мотиваცია კეთი? ჩვენ აი ბოლო ხანია აქტიურად ვახდენთ კომუნიკაციას, რომ King David-ი ეს არ არის უბრალო კომპლექსი. ჩვენ მომხმარებელთან ურთიერთობისას შევქმნით ესეც საინტერესო კონცეფცია, არაჩვეულებრივი სახლი, არაჩვეულებრივი ოფისი, არაჩვეულებრივი ხედი. პოზიტივი ტრიალებს, მთლიანად. აბსოლუტურად. და ეს კონცეფცია თავიდან, როცა მუშავდებოდა გერმანელი და ქართველი არქიტექტორების მიერ, თავიდან ბოლომდე ემსახურებოდა ახალი ხუთვარსკვლავიანი ცხოვრების სტილის დანერგვას. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ამ პროცესის შემადგენელი ნაწილი ვართ, ასევე რაღაც მომენტში მამოძრავებელი ძალაც. რა თქმა უნდა, მე არ ვიცი, კომუნიკატორები მაინც ვართ. და პრინციპში ყოველთვის ხაზს უსვამთ იმას, რომ ეს არის არაჩვეულებრივი სივრცე, სადაც წარმატებულ საქმიან ადამიანებს შეუძლიათ იცხოვრონ, გაერთონ, აკეთონ საქმე და დაისვენონ. შესაბამისად, ასე დროს ადამიანს რჩება მეტი დრო თავისთვის, თავისი მეგობრებისთვის, ოჯახის წევრობის და ამაზე კარგი რა უნდა იყოს. მეტი პოზიტივი გეცახვებით აბსოლუტურად, კეთი ამაზე კარგი რა უნდა იყოს, მე მახარებს ქალების ნარატივის და მთლიანად ბიზნეს მედიას საქართველოს თანამშრომლობა თქვენთან და აუცილებლად გიხილავთ ალბათ უკვე სტუდიაშიც ჩვენთან, თუ რა თქმა უნდა კომფორტულად იგრძნობთ თავს ქალების ნარატივის სერიალში, როდის დასრულდება უკვე სამუშაოების სრულად თითქმის განვეხილეთ და რა არის კომპანიის მთავარი მიზანი, ნინი, ეს არის საინტერესო უკვე დასრულების შემდეგ. დასრულება მიუხედავად იმისა, რომ სამშენებლო პროცესი დასრულდა და როგორც კეთიმ უკვე აღნიშნა, დეკემბერში ველოდებით ჩვენ პირველ მაცხოვრებლებს, ვინმე ვთქვათ, რომ ყველაზე აქტიური მუშაობა სწორედ ამ დროს იწყება. რადგან ამ ეტაპზე უკვე შეიქმნა მართველი კომპანია, ეს არის Rezit თბილისი, რომელიც Rezit სერვისი უკეთრევად, რომელიც ჩვენს მაცხოვრებლებს შეუქმნის კომფორტულ გარემოს. ანუ ის იზრუნებს, რომ მათ ყავდეთ კონსიერჟი, მათ ყავდეთ შვეიცარი, მათ ჰქონდეთ 24 საათიანი დაცვა, დასუფთავების სამსახური, უწყვეტი დენის და წყლის მომარაგების სისტემა, ანუ
თქვენ დავეთანხმებით, რომ არ არსებობს საქართველოში ამ ეტაპზე საცხოვრებელი კომპლექსი, რაც მაცხოვრებელს აქვს თავისი ლობი ბარი, სადაც სადარბაზოში აქვს გათბობა, კონდიცირება, ვენტილაცია. ანუ ეს არის სასტუმროს ტიპის კომპლექსი. შესაბამისად, ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ გარდა იმისა, რომ კომპლექსი დავასრულეთ, ეს კომპლექსი იყოს ბოლომდე, ესე ვთქვათ, კომფორტული ჩვენი მაცხოვრებლებისთვის. კი. შემდეგ, ანუ რა თქმა უნდა, განიხილება რამდენიმე სამომავლო პროექტი, მაგრამ ნამდვილად პირველი მიზანი არის, რომ King David იყოს ძალიან კომფორტული და ხარისხიანი გარემო ჩვენი მაცხოვრებლებისთვის. ხარისხიანი გარემო უკვე იგრძნობა, ნინიმე შემეძლია ვთქვა და კომფორტულად ვგრძნობ თავს ნამდვილად, დარწმუნებული ვარ. თქვენს სახლში უკვე კომფორტულად გრძნობ თავს ქალების ნარატივის არეალში. რა მითხარით, რამდენი ბინა დარჩაო გასაყიდიო, თანაც პენტჰაუსებს მახსოვს არის გაყიდვაში. ეხლა ამიტომაც ანუ ქეთი მაგნიშნა რომ 48% არის დარჩენი. ასე გავყიდეთ უკვე და აქ მინდა რომ პატარა ესე ვთქვათ ჩართო გავაკეთო, იმიტომ რომ არ გვინდა რომ მაყურებელმა იფიქროს რომ ესე ვთქვათ გაყიდვები რაღაცა შეგვიმციეთ, იმიტომ რომ 55% იყო გაზაფხულზე გაჟღერებული. გამომდინარე იქიდან რომ პენტჰაუსები დავამატეთ, ანუ გასაყიდი ფართი საგრძნობლად გაგვეძარდა. აქედან გამომდინარე უკვე საერთო ფართის 48% არის ამ ეტაპზე გაყიდული. პენტჰაუსი ბევრია? პენტჰაუსი გვაქვს, კი, რამდენიმე გვაქვს. გავთვალისწინებ. უგმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები მრავალფუნქციურ კომპლექსს, რომელშიც ნამდვილად კარგი აურაა და დადებითი ადამიანები მუშაობენ, რაც მთავარია. სწორედ ეს არის კომპანიის განმაპირობებელი წარმატებისა. მე ვიტყოდი ასე. ქეთი ადეიშვილი, King David-ის მარკეტინგის და გაყიდვების დირექტორი და ნინი მარიამიძე, King David-ის მარკეტინგის სამსახურის უფროსი, მაშა ასე არაჩვეულებრივ რესპონდენტებს. მემშვიდობები დროებით, რომლებიც უკვე სტუდიაში იქნებიან, დარწმუნებული ვარ ცოტა ხანში ჩვენთან და სხვა მიმართულებებს განვიხილავთ ასევე. მოვიკითხავთ შედეგებს, რომელზეც დღეს ვისაუბრეთ. სულ ცოტა ხანში უკვე მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად გიბრუნდებით და გველოდეთ ეს ქალების ნარატივია TV პირველის პირდაპირ ეთერში. King David-დან ჩვენ არსად გავსულ ვართ, კვლავ კომფორტული გარემოდან ვაგრძელებთ ნარატივს, ვიტყოდი ასე. სხვადასხვა დროს მისი ნამუშევრები გამოფენილი იყო საქართველოს, რუსეთის, საფრანგეთის და ამერიკის შეერთებული შტატების გალერეებში. ისინი არაერთ კერძო კოლექციებშიც ინახება, ბიზნესიდან უკვე ხელოვნებაში უნდა გადავინაცვლოთ. მისი რედაქტორობით გამოცემულია ბევრი წიგნი, უკვე შეიძლება ასეც ვთქვათ, გახდათ მსახიობ მოცეკვავე, ბევრი საინტერესო პროექტის თანაავტორი, ნინო სუხიშვილი, საქართველოს ნაციონალური ბალეტის სუხიშვილების დირექტორი, გემოვნებიანი ნარატივით გვერდდება ბუნებრივია, უღმესი მადლობა. გახდათ ნინო, მომწანების დროის გამონახვის. სულ ახლახან ჩამოხვდით ინდოეთიდან და ცხადია, ძალიან ბევრი გექნებათ მოსაყოლი. კითხვას არ დავსვამ, საიდან დაიწყო ნაციონალური ცეკვების სიყვარული, ეს იქნება გაამბანოური ჩემი მხრიდან, ეს ისედაც ცხადია, თუმცა ხდება ისე, რომ ბავშვი ტრადიცია ზუვლის გვერდს და აბსოლუტურად განსხვავებულ პროფესიას ირჩევს. დამეთანხმებით. კი, როგორ არ ხდება სხვადასხვა თუ არა ოდეს. სხვა პროფილზე. კი, როგორ არა, ბავშვობაში არც ფიქრობდი ამაზე და საერთოდ კი წარმომედგინა თუ მე ამ საქმეს როდისმე ჩაბიბარებდი სერიოზულად და ჩემი ცხოვრების მთავარი აზრი გახდებოდა. რადგანაც არ ვიცი, ჩვენთან სახლში არ იყო ესეთი დამოკიდებულება, რომ გინდა თუ არა უნდა გააგრძელო ჩვენი საქმე. თავისუფალი არჩევანის უფლება ჰქონდა მეც და ილიკოსაც, არავინ არ გვაძალებდა ამას და უბრალოდ რაღაც ბებიათ ჩემი კაბდა ნინო რამიშვილი თვლიდა რომ არ არის აუცილებელი რომ ყველა ესე იგი მხატვრის შვილი მხატვარი იყოს, ყველა ექიმის შვილი ექიმი და ყველა იურისტის შვილი იურისტი და ასე შემდეგ. თუმცა ასეთი ტენდენცია ხშირად შეინიშნება. კი, მაგრამ თუ ეს დინასტია ამართლებს და ნამდვილად ამართლებს, მაშინ ნამდვილად ეს დიდი ბედნიერება, მაგრამ ძალით არ შეიძლება ამის ესე იგი თავზე მოხვევა. ამიტომ ამაზე არანაირი ის არ ყოფილა ჩვენ ოჯახში, არც ლაპარაკი, არც დაძალება, მაგრამ ეს თავისთავად მოხდა. იცით, მე ცოტა გვიან ესე იგი ოჯახურ ბიზნეს გვიან მოვკიდე ხელი, იმიტომ რომ თავი
თავიდან ალბათ როგორც ყველა ცნობილი მშობლების და ცნობილი ოჯახის შვილებს მეც ჰქონდა ამის რაღაც ერთგვარი კომპლექსი, მშობლების სტილში დარჩენა არ მინდოდა და რაღაც არ მინდოდა რომ ყოფილიყავი ნინოს დეილიკოს შვილიშვილი, თენგიზის შვილი და ეს ის არ მინდოდა. მინდოდა ყოფილიყო მე და ჩემი რაღაც კვალი მე თვითონ დამეტოვებინა და ამიტომ მე სამხატვრო აკადემია დავამთავრე და ჩემი მთავარი პროფესია იყო მხატვრობა, რომელიც დღესაც მეხმარება მე ძალიან ჩემ საქმეში, იმიტომ რომ დღევანდელი ანსამბლის ყველა პროგრამას ვაფორმებ მე, ყველა ილიკოს დადგმული ცეკვები ეს ბოლო 17-18 წლის განმავლობაში ჩემი გაფორმებულია, მე ვაცმევ ყველა ამ კომპოზიციას და ცეკვას და ყველა ეს ჩვენი ანსამბლის დღევანდელი კოსტუმები ჩემი ავტორობით არის გაკეთებული. მეხმარება ჩემი პროფესია დღეს ამაში. და რაც შეეხება ამას, სადღაც აი ესე 20 წლის მერე 20-22 წლის ასაკში გადავწყვიტე რომ მე ამ საქმეს მივყო ხელი და ნამდვილად დღეს ვერ წარმომიდგენია თუ რამე სხვა შეიძლება ვაკეთო. იმიტომ რომ ჩემი მთავარი ცხოვრების აზრი ეს არის და ნუ ამითი ცხოვრობს, ეს ცხოვრების წესი. ბევრი ცხოვრობს, თქვენი ცხოვრების წესით ვიტყოდი ასე და ძალიან ბევრს ემატება ინსპირაცია და ახლის კეთების სურვილი და ძალიან დიდი პოზიტივი, რომელსაც ჩუქნით სცენიდან ადამიანებს საქართველოს ნაციონალური ბალეტის სუხიშვილების სახელის შენარჩუნება ვიტყოდი ასე და დღითი დღე გაძლიერება. რა გაძლევთ ამის სტიმულს თქვენ პირადად და мотиваციას? პირველ რიგში ალბათ რაც ყველაზე მთავარი ეს არის სიყვარული საქმის მიმართ, სიყვარული ჩემი ქვეყნის მიმართ, იმიტომ რომ გაცნობიერებული მაქვს ის რომ მე ვაკეთებ ეროვნულ საქმეს და ქვეყანას წარმოვადგენთ. ჩვენი ანსამბლი არის ნაციონალური და ეროვნული საუნჯე, შეიძლება ესე ითქვას და აი ეს პატრიოტიზმი არის მთავარი მამოძრავებელი ძალა, რომ მთელ მსოფლიოში წარადგენ საქართველოს კულტურას, ხელოვნებას აცნობ ყველას და ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობაა და თან ძალიან დიდი ბედნიერება. და ძალიან ბევრი წელი გრძელდება და გაგრძელდება კიდევ ულევად. გადავინაცვლოთ პროექტებზე, რომელიც სუხიშვილების შემთხვევაში მრავლად არის ნამდვილად, როგორც უკვე აღნიშნეთ, მთელი მსოფლიოს მასშტაბით რა მიმდინარე პროექტზე მუშაობ და რა სიურპრიზი გველის ახლო მომავალში. სულ ახლა ხანში ამოხვედით კიდევ ერთხელ აღნიშნავ ინდოეთს და იქ რა შედეგი დავტოვეთ და ახლა რას ველით? ნუ რაც შეეხება ინდოეთზე მოკლედ ვიტყვი რომ ეს არის საოცრად საინტერესო ქვეყანა. მე პირადად პირველად ვიყავი, თუმცა ჩვენი ანსამბლი ნამყოფია 60-იან წლებში. ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრი ნერუს დროს, ეს იყო 62 წელს, ასე რომ 55 წლის შუალედის შემდეგ ჩვენ ისევ ჩავედით ინდოეთში და ეს იყო საოცარი წარმატება, ძალიან საინტერესო ქვეყანაა. დახვედრა როგორი იყო? არაჩვეულებრივი დახვედრა, ძალიან კარგი მასპინძლები ყავდა და 4 ქალაქი ყველაზე დიდი მსხვილი ქალაქები ეს იყო მუმბაი, დელი, კალკუტა და ჩენაი, რომელიც მოვიარებდი იქ მივეცით ჩვენ წარმოდგენა. ეხლა მომავალი გეგმები ჩვენ ოქტომბრის ბოლოს მივმგზავრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში, შემდეგ ნოემბერში ისრაელში, დეკემბერში ჩვენ ძალიან გვინდა თბილისის მაყურებლის წინ წავდგეთ ახალი პროექტით, რომელზეც მიდის მუშაობა უკვე გაზაფხულიდან და ორი კომპოზიცია ჩვენ უკვე წარვადგინეთ. ეს იყო კომპოზიცია ცეკვა თამაში, რომელიც ნიაზ დიასამიძეს მუსიკაზე გაკეთდა და დაიდგა საკმაოდ წარმატებული საინტერესო კომპოზიცია იყო. მეორე კომპოზიცია არის ოტობაია, ესე ქვია და ხა შემდეგი კომპოზიციები მუშაობის პროცესშია. ეს არის პროექტი, რომელსაც ქვია ცეკვა ქართული. ცოტა შეიძლება ეს ბანალურად ჟღერს, მაგრამ ეს არის ქართული ცეკვები, რომელიც ახლებურად იდგმება, რასაკვირველია საფუძველი არის ხალხური და ესეთი გამარტივებული თანამედროვე კუთხით კომპოზიციებია, მაგრამ ძალიან ეროვნულია. ესეთი ძალიან საინტერესო. ამიტომ ეს ყველა ჩვენი პროექტი ეროვნულია და ყველა ცეკვა არის ქართული და იმ თავიდანვე ნინო დეილიკო რო იწყებდნენ ანსამბლის შექმნას უკვე 60 წელზე მეტია, ისინი ზუსტად ესე ქმნიდნენ ცეკვებს, ეძახდნენ საშენ მასალას, იმ ილეთებს, რომელსაც იყენებდნენ ხალხურ ილეთებს და ამაზე ქმნიდნენ ახალ ქორეოგრაფიას. ფაქტობრივად იგივე სტილით მუშაობთ ჩვენ, ამ ტრადიციას ვაგრძელებთ, ვიცავთ მათ სტილს და ფაქტობრივად მივდივარ წინ, იმიტომ რომ აუცილებელია განვითარდეს ქართული ცეკვა, იმიტომ რომ აი ბოლო წლებში ამ ახალმა პროგრამებმა ძალიან ბევრი ახალგაზრდობა მოაბრუნა თავის ეროვნული ფოლკლორისკენ, რა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამდენი ახალგაზრდა, არ ვიცი, მე მგონი სტატისტიკურად, თუმცა ყოველი მეხუთე ბავშვი საქართველოში დადის ცეკვაზე. ჯერ მარტო ჩვენ სტუდიებში. სტატისტიკა ძალიან საინტერესოა. თქვენი სტუდიები ძალიან სავსეა, ბავშვებით არ წყდება ნაკადი, ამიტომ ჩვენ გავხსენით უკვე φιλიალი გლდანში, გავხსენით ფილიალი ქალაქ რუსთავში და მომავალში კიდე სხვა რეგიონებში შევალთ და
ჩვენთან თავარი ბაზა აღმაშენებელზე და ნამდვილად არ წყდება ნაკადი და მე ძალიან მიხარია რომ ახალგაზრდები ესე არიან თავისი ეროვნული ცეკვების მიმართ და დამოკიდებულება აქვს ესეთი სიყვარული და ბევრად უფრო პოპულარული გახდა აი ბოლო 20 წლის განმავლობაში მე არ მეგულება არც ერთი დღესასწაული ქორწილი ღონისძიება რომ ქართული ცეკვა იქ არ იყოს რაც ნამდვილად დამეთანხმებით 20-30 წლის წინ ესეთი პოპულარული არ იყო თუმცა ყოველთვის იყო პოპულარული იმიტომ რომ მე მაინც მგონია რომ აი ესეთი სიყვარული ჩვენს მიმართ და ქართული ცეკვის მიმართ ჩვენ ხალხში არის გაიგივებული პატრიოტიზმთან აი ეს არის ძალიან ეროვნული და ამ იმდენად ეს ერთმანეთში არის რაღაც არეული არ წყდება ნაკადი არც საქართველოში არამედ მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში და ყველა ასეა დაინტერესებული რომელიმე სასურველ კონცერტზე ან სპექტაკლზე ბილეთის გარეშე თარჩენილ ხართ გაუთანილი მე პირადად მე ხშირად მიხდება საკუთარ კონცერტზე ბილეთების ყიდვა გადამყიდველებთან იმიტომ რომ ისე შეგრძნება საოცარი ასეთი შეგრძნება რჩება უამრავი ჩვენ კონცერტის შემდეგ მე ბევრი მაყურებლისგან გამიგია რომ აი კონცერტის მერე აი ღირსების შეგრძნება უძაფრდებათ და აი რაღაც ეს პატრიოტიზმი და ეს ეროვნული შეგრძნებები უფრო რაღაც მაღალ ხარისხში არის რამდენი ხანი გაჰყვებათ ეს არ ვიცი თუმცა ძალიან დიდი ბედნიერება ნამდვილად ჩვენთვის დიდი ბედნიერებაა თქვენი ხილვა სცენაზე. გაეროს კეთილინების ელჩა დაგირჩიეს. მე ამ თემას რომ არ შევეხო დღეს, არ შეიძლება. კვირას კონცერტს წარდგენა თუ არ ვწდები. ეს ახალი ამბავია, ძალიან დიდი პატივია ჩემთვის ესეთი ნდობა და ასევე დიდი პასუხისგებლობა, რადგანაც გაეროს კეთილინების ელჩი გავხდი მდგრადი განვითარების მიზნების ამ კუთხით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ფაქტურად ეს არის ვთქვათ გლობალური საკითხი მსოფლიო გადავიდა ამ ახალ დღის წესრიგზე, ეს არის 17 მიზანი მდგრადი განვითარების, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. მე მიხარ რომ საქართველოს წელს შეუერთდა ამ ესე ვთქვათ მსოფლიო პროექტს და აი მსოფლიოს განვითარების უმნიშვნელოვანესი სამი განზომილება, რაც არის გარემოს დაცვა, სოციალური და ეკოლოგიური და ეკონომიური პრობლემები და ეს სფეროებს მოიცავს ეს ყველაფერი, ძალიან ბევრი სამუშაოა ამასთან დაკავშირებით. არ ვიცი დროის გადანაწილების კუთხით მე არ ვიცი, ალბათ გაგიჭირდებათ იმდენად გადატვირთული სამუშაო გრაფიკი გაქვთ, თუმცა დარწმუნებული ვარ მოახერხებთ ისევე ნიჭიერად როგორც ნებისმიერ მიმართულებას ახერხებთ. რა არის თქვენთვის საქართველოს ნაციონალური ბალეტი დღეს? ერთი სიტყვით რომ ვთქვათ. თქვენი გადმოსახედიდან არის ძალიან გულთან ახლოს მისატანი ვიტყოდი ეს ცხოვრება. ნამდვილად. თარიღებზე უნდა გადავიდე ბოლოს. 1955 წლის 11 ივნისს თუ არ ვწდები, იყო პირველი კონცერტი. ეს ოფიციალურად სტატუსი მიიღო ანსამბლმა, გახდა სახელმწიფო, თორემ მანამდეც არსებობდა, ასე ვთქვათ, არაოფიციალურად თვითმოქმედების დონეზე 30-იან წლებში ომის პერიოდში, მთელი მეორე მსოფლიო ომის დროს რეპეტიციები მიმდინარეობდა, უხელფასოდ მუშაობდნენ, პურის წიგნაკებიც კი არ ქონდათ, მაგრამ აი ცარიელ ენთუზიაზმზე იყო ეს საქმე დაწყებული და შემდეგ უკვე 45 წელს ომის დამთავრების შემდეგ ოფიციალური სტატუსი მიიღო. ამიტომ ჩვენ იურიდიულად ანსამბლის დაბადების დღეთ მივიჩნევთ აი ამ 11 ივნისს 45 წლის. 11 ივნისი და სავარაუდოდ დიდი ღონისძიებაც გველოდება საქართველოს ფარგლებში 11 ივნისს. ეს დღე გახდა ქორეოგრაფიის დღე, რამდენიმე წლის წინ გადაწყდა რომ ეს დღე იყოს ქორეოგრაფიის დღეც და ამიტომ თუ ჩვენ საქართველოში ვიმყოფებით ამ დროს და არავად გასტროლებზე ყოველთვის რაღაც დიდ ღონისძიებას მართავთ. თქვენ გაყოლთვის ვერი დიდ ღონისძიებას და ძალიან მნიშვნელოვან და წარმატებულ ნაბიჯებს. უღრმესი მადლობა გადაცემის არეალში მოხვედრისთვის და მობრძანებისთვის. მე იმეც ვიტოვებ რომ კვლავ არაერთხელ ვიქნებით ქალების ნარატივის სტუმარი. მე მოხარული დავრჩები და ჩვენი მაყურებელიც დარწმუნებული ვარ. ნინო სუხიშვილი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. დიდი მადლობა მას ძალიან საინტერესო დიალოგისთვის. მცირე ქალებზე ძალიან საინტერესო ისტორიის შემდეგ, რომელიც კიდევ უფრო მეტ მოტივაციას გვაძლევს, მორიგ საინტერესო სტუმარს ხვდებით, რა თქმა უნდა, ისევ ქალების ნარატივის არეალში დაგვაუთხეთ. დღეს ის ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ინდოელ ქალბატონად ითვლება. დაბადებულმა ინდოეთში ტრადიციულ საზოგადოებაში უდიდეს წარმატებას მიაღწია ამერიკულ ბიზნესში და ერთ-ერთი უმსხვილესი კორპორაციის PepsiCo-ს ტოპ მენეჯერი გახდა. ინდრა ნუი, რომლის ქალიშვილობის გვარი კრიშნა მურტია, 1955 წლის 28 ოქტომბერს დაიბადა ინდოეთის სამხრეთ-აღმოსავლეთით ქალაქ ჩიანიში. ინდრას პირველი სამსახური სტუდენტურ გაზეთში რეკლამის გაყიდვას წარმოადგენდა. შემდეგ დაიკავა პროდუქტ მენეჯერის პოზიცია ტექსტილის მწარმოებელ ადგილობრივ კომპანიაში და მოგვიანებით საქმიანობა მულტინაციონალურ კორპორაციაში ჯონსონ & ჯონსონში განაგრძო.
კარიერის მანძილზე ინდრანოის არაერთი ჯილდო და წოდება აქვს მიღებული. ის რამდენჯერმე იყო Wall Street Journal-ის 50 ყველაზე გავლენიან ქალბატონ შორის დასახელებული. ასევე ის არის მითითებული ჟურნალ Time-ში ანალოგიურ რეიტინგშიც. ჟურნალ Forbes-ის ყველაზე გავლენიანი ქალბატონების რეიტინგში კი ინდრა მე-13 პოზიციას იკავებს. კორპორაცია PepsiCo-ში აღმასრულებელი დირექტორის პოზიციაზე ინდრანოიმ 22.189.307 ამერიკული დოლარი გამოემუშავა. Wall Street-ის ყველაზე გავლენიანი ქალი Google-ის თანამშრომელია. რუდ პორატი უდიდესი საძიებო კომპანიის ფინანსური დირექტორია, რომელიც იგივე თანამდებობაზე მანამდე საინვესტიციო ბანკ Morgan Stanley-ში მუშაობდა. კონკრეტულ ბანკში მან 28 წელი იმუშავა. Bloomberg-ი რუდ პორატს ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ქალბატონად ასახელებს Wall Street-ზე. რუდ პორატი დაბადებულია ებრაულ ოჯახში, მიღებული აქვს სტენფორდის ბაკალავრის ხარისხი საერთაშორისო ურთიერთობებში და ფლობს პენსილვანიის უნივერსიტეტის მაგისტრის ხარისხს. Google-ი დათანხმდა გადაიხადოს 70 მილიონი იმისთვის, რომ პორატს დაეტოვებინა Morgan Stanley და გადასულიყო Google-ის ფინანსური დირექტორის პოზიციაზე. როგორც კი რუთი დათანხმდა შემოთავაზებას, მან 5 მილიონი ამერიკული დოლარი ერთჯერადად მიიღო, პრემიის სახით და 25 მილიონი როგორც გრანტი მთელი წლის მანძილზე. პორატმა კომპენსაციის სახით სულ 40.3 მილიონი ამერიკული დოლარი მიიღო. გასულ წელს Google-მა რუდ პორატი დააწინაურა და დამატებით მიიღო 14 მილიონი ამერიკული დოლარი. ხელფასის სახით 717.211 და ფონდიდან 11.3 მილიონი. 2013 წელს რუდს ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ბარაკ ობამას მხრიდან ჰქონდა შემოთავაზება როგორც მომავალი მდივნის მოადგილე. თუმცა Bloomberg-ისა და New York Times-ის მიერ გავრცელდა ინფორმაცია, რომ პორატი დაუკავშირდა თეთრ სახლს და ოფიციალურად ითხოვა მისი სახელის მოხსნა განხილვის სიიდან. სულ ახლახანს ყავდა სტუმრად ნათია ჭაბუკიანი, მხატვარი, არაჩვეულებრივად ნიჭიერი მხატვარი, რომელმაც საინტერესო ნარატივი შემოგთავაზა დამეთანხმებით ალბათ და სტუმრების დაანონსა. ლატვიიდან ერთ-ერთი მათგანი უკვე ქალების ნარატივის არეალში ექცევა, როგორც დაგვპირდა თავად, გვექნებოდა ექსკლუზივი და ამ სახითაც გვაქვს პრინციპში ქალების ნარატივში ექსკლუზივი და ბაიბა კლავა ვეცვანაგა ლატვიური ფოლკლორული საცეკვაო ტურების ორგანიზატორი სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი. Большое спасибо. მადლობა პირველ რიგში ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის და თქვენ პროფესიონალი მოცეკვავე ბრძანდებით. აწყობთ საცეკვაო ტურნეს, თქვენ მხატვარი ბრძანდებით, ასევე შესანიშნავი ოქროს ბავშვის დედა ბრძანდებით, ყველანაირი ინფორმაცია გამიჩნდა თქვენ შესახებ და ასევე პროფესიული მწვრთნელი power walking-ში ძალიან დამაინტერესა ეს ალბათ კარგი იქნება თუ მოუყვებით მაყურებლებსაც, იმდენად აქტიური და წარმატებული ბრძანდებით, ცეცხლისაც კი არ გეშინიათ. რა არის წარმოადგენს ეს თქვენს ცხოვრებაში გულახდილად რომ გითხრათ National Geographic-ში ვნახე ყველაფერი ეს და ვერაფერ წარმოვიდგინა როგორ შეიძლება ამის კეთება ესეთი პატარა ტანის ადამიანი ის რასაც მივაკეთებ ერთ-ერთი არის ესე იგი ნახშირზე გავაროულ ნახშირზე სიარული ის კონცეფცია თუ ჩვენ ამას როგორ ვაკეთებ ეს არ არის უბრალოდ ჩეკს გააკეთებ რომ გავიარე ეს მართლაც ძალიან დიდ ენერგიას გაძლევს, ძალიან დიდ თავში დარწმუნებული ხარ ამის შედეგად, წმენა საკუთარ თავში, აი ჩვენ არის რაღაც ჩვენ არ შეგვიძლია ძალიან გვინდა ამის გაკეთება, კლასიკური ვარიანტი არის, მაგალითად ის რომ ვისაუბროთ ახალი რამე, არ შემიძლია ზედმეტად ახალგაზრდა ან მოხუცი ვარ ამისათვის, მაგრამ თუ შენ შეგიძლია მაგალითად 1 საათში მოამზადო ესეთი რამ და გაიარო 500 გრადუსიან გავარვარებულ ნახშირზე, ნაკვერჩხალზე ეს არის ძალიან ადვილია როგორც აღმოჩნდა. ამის მერე ყველაფერი მარტივად მეჩვენება, ეს აფრიკიდან მოდის როგორც მივიცი, ეს რაღაც საცეკვაო მიმართულება არის. პრინციპში ეს რიტუალი ნაკვერჩხალზე სიარულს არსებობს ყველგან მსოფლიოში ნებისმიერ კონტინენტზე ბავშვობიდან ცეკვავთ παιδιά. როდის მიხვდით რომ ეს სფერო იქნება თქვენ ცხოვრების მთავარი მიმართულება, როდესაც დავიწყე ბავშვობიდან. ყოველთვის მომწონდა
Тогда, когда еще в школу ходила. ცოტა როდესაც სკოლაში დავდიოდი, მაშინაც ჩვენებოდა რომ ალბათ კარგი იქნება რომ ცოტა თავი მოვიავოთ, ყოფო მეზარება დაუშვოთ, რეპეტიცია მაქვს და აი აქ აღარ შეიძლება უკვე თავის მოავადყოფება. დიდი მადლობა რომ არ მოიავადყოფეთ თავი ჩვენს გადაცემაში და ცეკვის გარდა თქვენ ასევე ახერხებთ სხვა გარკვეულ სამუშაო მიმართულებების შეთავსებას ახერხებთ. ერთ-ერთი თქვენი სიზუსტე არის მოგზაურობა, რამდენადაც მე ვიცი. როგორ მოგეწონათ საქართველო? მე ვიცი რომ 2 წელი ცხოვრობდი საქართველოში. დიახ, 2 წელი, 10 წლის წინ ცხოვრობდი, 2 წელი ვიცხოვრე და რა თქმა უნდა საქართველო ისეთი ქვეყანაა, რომელიც მე მგონი რომ არ შეიძლება ვინმეს არ მოეწონოს. ჯერ არ მინახავს არავინ, ვინც იტყოდა რომ აი მე საქართველო არ მომწონს. და დიახ, მართლაც საბაბს ვეძებ ყოველთვის როგორ ჩამოვიდე, რაც შეიძლება ხშირად. და ჩამოყავს ადამიანები, ვაჩვენებ მათაც ძალიან, მე ძალიან მომწონს საქართველოს ჩვენება ხალხისთვის, როგორც ჩვენ ჩამოვდივართ არა როგორც ტურისტები, არამედ როგორც სტუმრები უბრალოდ და საცეკვაო ჯგუფთან ერთად ეს არის ძალიან დიდი შესაძლებლობა, რომ აჩვენო საქართველო არის ესეთი ტურისტული მხრიდან, რადგანაც აქ ისტორიულ ძეგლებს აჩვენებ და ადიხარ და უყვები, აი ეს არის სწორედ ის რომ იცხოვრო რაღაც ცოტა ხანს ქართული ცხოვრება, შეხვდე ნამდვილად ქართველ ადამიანებს და ჩვენ აქ ცოტას ვიმუშავებთ, ვიცეკვებთ და ვგრძნობთ, რომ აი თქვენ ორჯერ გამოდიოდით არტგენზე თქვენს გუნდთან ერთად, თქვენს დასთან ერთად, რა იქნება უახლოეს მომავალში, რა პროგრამა რა სიურპრიზებს უმზადეთ ქართველ მაყურებელს. სული 2 წლის განმავლობაში ჩვენ გამოდიოდით არტგენზე და წელს ჩვენ ბათუმში ვიქნებით და დრამთეატრში გამოვვალთ. ძალიან შესანიშნავი კონცერტები, ძალიან ემოციური კონცერტები და ვაპირებთ შემდეგ წელს ძალიან ბევრი გეგმა გიყავთ. არ ვიცი ზუსტად როდის და რამდენი ვიქნებით, მაგრამ ვიცი ზუსტად რომ ემოციებს ვიძლევით, ჩვენ უზიარებთ ამ ემოციებს, ამითი გამოვირჩევებით სხვებისაგან. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ არ ვართ პროფესიული მოცეკვავები, ჩაგვაქვს პროფესიული ხელფასი და ამის გარდა არაფერს არ ვაკეთებ გარდა ცეკვისა. ადამიანები, რომლებიც ჩამოდიან, ისინი ყველა ცეკვავს ბავშვობიდან, ისინი ყველა სხვა სამუშაოს ასრულებს, იქნება ეს ბიზნესმენი თუ დაუშვათ სხვა დაწესებულებებში. ყველა ცეკვავს. ეს ძალიან კარგია, დიდი მადლობა ამ ემოციებს, მე ძალიან მომწონს ეს. მე აუცილებლად მოვალ თქვენს კონცერტზე, მე ფიქრობ ნათიას მოვილაპარაკები ამაზე, როგორ ვითარდება საქართველოს და ლატვიის შორის კულტურული ურთიერთობები და რამდენად ადვილია თქვენთვის ორგანიზება ამ ღონისძიებებისა სწორედ ნავმართულების საქართველოში. რაც მე შევამჩნიე, ის იყო რომ საქართველოს ძალიან მოსწონთ ლატვიელები და პირიქით ლატვიელების ქართველები მოსწონთ და როდესაც ქართული ანსამბლები ჩადის ლატვიაში ანშლაგი არის და როდესაც პირიქით ხდება ასევე ანშლაგია, დიდი ინტერესი არის ჩვენს მიმართ, როდესაც საქართველოში ვართ და ასევე წელს ბათუმში თელავში ქონდა სავსე დარბაზები, არტგენზეც ერთმანდა ფილმ მუზეუმში ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა ჩვენს ანახავად. აი რაც შეეხება ურთიერთობებს, სწორედ ძალიან თბილი ურთიერთობებია. მეც ამ სიტყვას ვგრძნობ ნამდვილად, თქვენ ძალიან კარგი ნათლია ყავთ და გელოდებით უკვე მასთან ერთად ჩემს პროექტში, რომ ბევრ რამეზე უნდა ვისაუბროთ, შეიძლება ცეცხლზეც ერთად გავერთ 500 გრადუსი ვთქვით. დამპატიჟეთ და მოვალ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის ყოველდღე გელოდებით, თუნდაც საქართველოში ძალიან გსიამოვნებთ თქვენი ენერგია და ის პოზიტივი, რომელსაც თქვენ თავაზობთ, აუცილებლად ჩამოვთქვენ. ლატვიური ფოლკლორული საცეკვაო ტურების ორგანიზატორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა შალვა ასკურავას, სინქრონული თარგმანისთვის, რომელიც კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნო, ძალიან რთულად მეჩვენება ყოველთვის და ეს პროფესია არ ვიცი როგორ უნდა დაეუფლო ამ პროფესიას, ნამდვილად რთულია, მაგრამ უღრმესი მადლობა სწორედ მას. King David's დიდი მადლობა რა თქმა უნდა სასიამოვნო მასპინძლობისთვის. იმედია ხშირად მოგვიწევს თანაც ჯერ ბინების გაყიდვა არ დასრულებულა
დასრულებულა და კიდევ პენტჰაუზებზე საუბრობდით, ცხადია, ამ არეალში განტვირთვა და ბევრ საინტერესო რესპონდენტთან საუბარი. შაბათი კვირა მოდის, ბუნებრივია პარასკევის საუკეთესო დღეა, ყოველთვის ვაცხადებ ამას თამამად. შაბათი კვირას კი განტვირთვის პერიოდი, შესაბამისად ბევრი კრეატივის, მუზიდვის პერიოდი. ხვდებით ერთმანეთს ორ შაბათს უკვე სტუდიიდან, რა თქმა უნდა, ტელე პირველის ეთერში ქალების ნარატივის სერიალში. ბედნიერ და საინტერესო პარასკევს გისურვებთ.